26 საათია აუქციონის დაწყებიდან და არც ერთი მყიდველი. მეორე დღე არაც აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ქართო ჯგუფის აქციების 100% საჯარო აუქციონზე გაიტანა. გასაყიდ ობიექტთა ნუსხაში ტელეკომპანია მეცხრე არხის შენობაც მოხდა. იმ შემთხვევაში თუ ქართო ჯგუფის აქციების მყიდველი არ გამოჩნდა, ხელისუფლებას კანონის თანახმად უფლება აქვს ქონება პირდაპირი მიყიდვის წესის თუნდაც ერთლარად გაყიდოს. ქართო ჯგუფის ხელმძღვანელობა ხელისუფლებას მოუწოდებს კანონის შესაბამისად იმოქმედოს და შეაჩეროს საჯარო აუქციონი, რადგან ქართო არე ქუთნის ბიძინა ივანიშვილს და მისი აქციების ფლობელი 11 უცხოური კომპანია. არ არის გამორიცხული საქართველოს ხელისუფლება საერთაშორისო სკანდალში აღმოჩნდეს. ქართულ ბანკის დამფუძნებელი ქართულ ჯგუფია. ანუ აქ არ არის არსად ბიძინა ივანიშვილი. ქართულ ჯგუფის დამფუძნებელი რამოდენიმე უცხოური კომპანია და არც აქ არ არის ბიძინა ივანიშვილი. ამის მიუხედავად ხელისუფლება დღემდე ამტკიცებს, რომ ორივე ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის და ამის გამო ქართულ ჯგუფი, მათ შორის ქართულ ბანკი, ჯერ დააყადაღეს, შემდეგ კი აუქციონზე გაიტანეს. მეორე დღე აღსრულების ეროვნული ბიურო საჯარო აუქციონზე ყიდის ხონებას, რომლის ფლობელიც რამდენიმე უცხოური კომპანია. 11-მა უცხოურმა კომპანიამ ქართულ ჯგუფის აქციების 91% აპრილში შეიძინა. ახალ ფლობელთაგან არც ერთი არ ფლობს აქციათა 10% ან მეტს. ეს ნიშნავს, რომ ისინი ქართული კანონმდებლობით არ იყვნენ ვალდებულნი ეროვნული ბანკისათვის აქციების ყიდვის შესახებ წინასწარ შეეტყობინებინათ, რაც მოგელაძის უწყებისათვის ქართულ ჯგუფის დაღადაღების ერთადერთი მიზეზი იყო. ქართული კანონმდებლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში ითვალისწინებს ბენეფიციარი მფლობელის მიერ ეროვნული ბანკის წინასწარ საქმის კურსში ჩაყენებას, როდესაც ის 10%-ზე მეტს ყიდულობს. არც ერთ ამ 11 კომპანიიდან 10%-ზე მეტი არ აქვს და აქედან გამომდინარე არ არსებობდა არანაირი იურიდიული საფუძველი იმისათვის, რომ ეროვნულ ბანკს ბანკისთვის მიემართა წინასწარ და რასაკვირველია უდანაშაულობის პრეზუმციის გარდა ისედაც აბსურდია, როდესაც ეროვნული ბანკი აცხადებს, რომ ეს ბათილია, იმიტომ რომ წინასწარ არ შეგვითანხმეს. კანონი არ თხოულობს ამ შემთხვევაში. ბათილია მოგილაძის უწყებას ეროვნულ ბანკთან ერთად პრეტენზია ქართულ ბანკის აქციების გასხვისებაზე ჰქონდა, თუმცა მათ არა ქართულ ბანკის 100%, არამედ ბანკის მფლობელი კომპანიის ქართულ ჯგუფის 100% დააგადაგეს. ვის აქციებს ყიდის, ვის წილს ყიდის? ნოდარ ჯავახიშვილის აზრით, ასევე უკანონოა სახელმწიფო ექსპერტიზის შეფასებაც. მაშინ როცა მსოფლიოს წამყვან აუდიტორულ კომპანიებს მარტო ქართულ ბანკის შესაფასებლად მინიმუმ ერთი თვე დაშირდებოდა, ეს საქმე ექსპერტიზამ ორ დღეში გააკეთა. მარტივი არითმეტიკა, აი ამდენი მინდა რომ და წაგართვა და წაგართმევ. შენ თუ სხვა სულ არ მაინტერესებს ბატონო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში ქართული ხელისუფლება ძალიან სერიოზულ საერთაშორისო სკანდალში გაეხვევა. ქართულ ჯგუფის ხელმძღვანელები ფიქრობენ, რომ აუქციონზე მყიდველი არ გამოჩნდება, რაც ხელისუფლება საშუალებას აძლევს აუქციონის დასრულების შემდეგ 15 დღის ვადაში ქონება სახელმწიფო საკუთრებაში გადავიდეს და შემდეგ თუნდაც ერთლარად გაასხვისოს. აუქციონის დასრულებამდე 7 დღე დარჩა. მეორე დღეა ხელისუფლება ქართულ ჯგუფის აქციების 100% ყიდის. მათ შორის მეცხრე არხის შენობას 300 არაგველის ნომერ 1-ში, რომელიც ქართულ ჯგუფის საკუთრებაა. საფრთხე დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს საქართველოში დიდი ხანია დაუდგათ. ეს პირველი შემთხვევა არ არის, ჩვენ გვახსოვს უამრავი შემთხვევა ტელეკომპანიების დახურვის. გვახსოვს იმეც რა უქნეს, მოხდა ყაჩაღური თავდასხმა იმეძე და ფაქტობრივად დახურეს ტელეკომპანია, შეწყდა მისი მაუწყებლობა, შემდეგ ეს დაისაკუთრა სახელმწიფომ და დღეს ფაქტობრივად პოლიციის და უშიშროების მიერ იმართება და მედია დღეს საქართველოში პოლიციის და უშიშროების მიერ იმართება სახელმწიფო მედია. დღევანდელი ეს ფაქტიც, ქართულ ჯგუფის 100%-ის დაყადაღება, ასევე შესაძლებელია საფუძვლად გამოიყენონ კიდევ ერთი ტელეკომპანიის, დამოუკიდებელი ტელეკომპანიის ტელეკომპანიაზე ყაჩაღური თავდასხმისთვის და დახურვისთვის. ქართულ ჯგუფსა და მეცხრე არხის გაფორმებული საიჯარო ხელშეკრულების ვადა 2012 წლის 31 ნოემბერს იწურება. აუქციონის შედეგები კი 10 ივლისს 6 საათზე გახდება ცნობილი.